Mesamabit, cesari, cesani, șnavite, mult, cu atrase, întrebăm, ishasu som, si holt, am, si om, sa sa damiani gadis, kvela patimar mai ci si sa scuem zanet, anu rogorski muhtevi, si heșim, si sa scuebi, ra, droga, da, garguli, ra, ebi, șerid logekna, rut samot soli, ra, vi, șerid logage, lo iskena, hez. Da, mere, ne, ne, la modis gagebai, mi se arată, ahla sa da, cari, si zurpasiaris. Sunt saki, tabi dan gechu nebaro, ai este mali unde ai șo. Kmelac, am iar iți vizpas. Etre letma, didma, poetma, tu ai carpe diem, am tre da i cibe. Anu, ar gaușva, helidan, ar certi sami. Troda sivce, domnul sa se cargata, natma mi agda ahlaši. E să arii să specialul terminare, cuia cronotoposi. Sa cronosi arii droda, toposi arii adgi. Cronotoposi arii ai gadat veta. Sa catolo, o să merg sau cu nese. Didi cronotoposi, te pata la cronotoposi, o să da sami ai am, sa arze, am adgilas. Ic cneba cvela peri. Sam caro, cneba cvela certilși. Filosofo se bi am boben, rom. Șen arșe ghiziliam, sam caro, dan garet gahuide. Te mama da și un mat cuaro, e tare, te ace ghile, ghile, gverdi dadgi, flacen ci. Magram, mai ce ac de ahla ar să vă să dăm ieni. Da, o twist nici nu lua în iari să atrupo. Am uit-o mai rom, magalita, ce lubași. Istoriul romanesc, zali antit nici nu lua să arăvi în arani cers, arți, arăți că not fantezista, ca să pute fantastic și autoros, arți mă mă auze dat ce lips. Ac de ahla, arți câteva, ce era li unde ai fost pasul și zgebel, nu, dat cu asima. Am uit-o magalita, cam să hurdeam, nu dat ce era, toarism, mă dat ce era, e si cop miroba. Te și cum ți-ai luat? Mere rațico, e să ți-ai luat asta la hlosico, magna mi se tia gari, cum e miroba ra asta ce do, istoria și. Te și gândea să te uit cu ochii de vas, da, că ahla aurio, să te ac, să te meti ahla, da, să știm. Ola zem, nici nu l-am nialis, e dron, am și ce am scorut. Am uitat, tu că vin pe picrop, sunt aia dron, sudia, magna, tabisit, gaiulis, mere scoadrom, o adă, scoadra. Unde acve da ahla, mi uche tot am de rost. Amitom, pirveli da scuna asta, mi a sedru sva kete, fari sa setirom, mi ar mi vesal mebi. Ars ahal gazdebis, da, ars ar ahal gazdebis, pe ni dan sa slos. Ars et ce mtrova, și mi tot ce ven ac da ahla, da mo sa sore veli guac, ce veni kvehana. Romelis, ce suli ali, zalien tul vitare bași. Ce veni halhi suluptor da uproșe gnebuli hteba, da mo kit hobis mi hed. Magetat Europa, ide upromet sunda. Istoriul nici nu zăiare. Magram, ai bat nu levan. Șirat aris holme este tiram rog. I ar echla es mutsemul opa guac dar atk ma unde ac unde vi gota es momenti unde gamo vi renot. Magram, șirat adamiane bi picro bero mati momenti, mati cxovreba midis da mat rogor cundat is momenti ik ise unde gamo i renot. Amito mati is momenti șeleba aris rog sustat casua mati. Piteul adamian sa aps tavisi sa picrali da se meu am bop cem stamu kidule. Mi armi vesal me viamas. Me șef mi di piro Pirobebstru ar zasul lipne. Da, ce m-am taurubat cu aia, și ei cnit. Pirobebstru, ah, vide, da, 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 ce n-a, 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 Ara, s-a gătul, cargi pe cana e cneva mașin, tot de sat, sac, vigi da gvid geba, ce-am ce-am măsul, ha, histo, ce-am măgui și ce-am smida, am carg. Aha, e gvid ga, sunt sa, e srigare, romele, ce-am gvid da rogued ga, am de lege. Gvid da rom, ce-am gvid da rom, avașe, mă, ti se tic pe cana, sa i dan, ca să ceva ari cneva, sorry. Ca ceva ara s-o de sara, sorry, tu ca ceva. Tu ahla, ca ceva gheara, e chimit o mi disa de mi-a îndomere, e chidan ragazzi, da brunde, da sva, sva la sva amba vieris. Ne uțhoi cine ați hore pe cațiver, carga tuiții, la naclia cu suțhoiț. Uțhoi cine aravin arhar. Tu adamia zunda aravin nicos, chibaton, da, da, ahla. Ai zanga sa ce li s-o ricos, mai înți ishar, da, ishar, îmi toia și nici pe cama, și nici sa zuga doiba, și nici amuța nebia, da, ac, și nici ena, da, și nici hasiate, mucle, da, ama, ac,
problema sa acu promoerevi vidresat mesvaga. Patron Levan, acta axlazeb saurul da utsibat unda shege kitkhos ase tragatsas rom rodesat sau adamianebs khshirat aqs tendentsia rom tsarsulze bevri ipikros da tsarsuli gamostilebebit moikts da acta axla khmedebebi ganakhortsos imis mikhadit tu rats khdeboda tsarsulshi da zalyan khshirat adamianebi charchenilebi arian tsarsulshi da gadatsqotilebebs igeben ikidan gamomdinare tu ra iqo tsarsulshi da khshirat saubroben tsarsulze. Ai sad aris is khazi rodesat acta ახლა მომენტი უნდა გამოვიყენოთ და ამავდროულად წარსული გამოსილებებსაც თვათ ვერ უგულებელ ხობთ, ხო? Აი, კარგად რო ახსნათ ამის ფორმულირება რო გავაკეთეთ. იგივე შეგვიძლია ვთქვათ მომავალზე, იმიტომ რომ პრაგმატული ადამიანების მახასიათებელი რომ მომავალზე ხშირად იფიქრონ და რომ უზრუნველყოფილი მომავალი ქონდეთ და ასე შემდეგ. Აი, სად არის ის ხაზი, როდესაც აქ დაახლა უნდა გამოვიყენოთ და თან ამავდროულად არ უნდა უგულებელ ხობთ. Რა თქმა უნდა, წარსული უაღრესად მნიშვნელოვანი არის, წარსულმა განსაზღვრა ის რაც გვაქვს ახლა, მაგრამ ჩვენ კონდა ჰიპერტროფული წარმოდგენა წარსულზე, იმიტომ ჩვენ წარსული პირდაპირ თქო უკეთესი იყო ვიდრე აწყო და გასაგებია მასე ძრო წარსულზე იფიქრე. Აბა ახლა საბჭოთა დროში რაზე უნდა გვეფიქრა? Ფიქრობდით იმაზე, რომ ოდესღაც დამოუკიდებელი ვიყავით, ოდესღაც ძლიერი ვიყავით, ოდესღაც და ეს ოდესღაც პოეზიაში შევიდა სიტყვა ოდესღაც, ყველა პოეტს აქვს დახმარი, მე მგონი, და ყველას გასაგებია ის სიტყვა უნდა. მაგრამ წარსულზე ორიენტირება მიგვიყვანა მაგალითად ასეთ შეცდომამდეც, რომ საქართველოს მოწყობა რო დავიწყეთ და რო თქვით, რომ ფედერალიზმი კარგია, ისტორიკოსებმა თქვეს, რომ არაო კაცო, წარსულში ის ფედერალიზმი არ გაამართლეს. Სად იყო წარსულში ფედერალიზმი? მაგრამ ისტორიკოსები თან ასრულებდნენ გაცილებით უფრო დიდ როლს, მაგალითად 90-იან წლებში, ვიდრე ასრულებენ დღეს. დღეს აღარ ასრულებენ იმ დროს. ანუ დღეს წარსულის დირექტორები არაფერს არ კარნახობენ საქართველოს. იმიტომ რომ მივედით ისეთ ადგილას, სადაც არ ყოფილვართ. Ანუ ევროპის მისადგომებთან. ჩვენ ევროპაში რო ჩავედით, ხო იცით როგორ გამოგვისტუმრეს, რომ რუკას დახედეთ და ახლა სულხანს აბას რა უთხრეს და ის კიდე უფრო შეურაცხყოფელი იყო. ყველა არა ისახა სხვა ჩორის და ყველაფერი ყველა არიცის, მაგრამ ძირითადში გვითხრეს, რომ ჩვენ თუ ვიპოვეთ საერთო ენა სპარსეთთან, ან თუ ვიპოვეთ საერთო ენა თურქეთთან, სპარსეთის ენა, თქვენ არ მოგაქცეთ ყველაზე, თქვენ პატარა და უმნიშვნელოვანი ხართ. აი ამ სიტყვებით გითხრეს სინამდვილეში. ჩვენ მეუბნებოდით თურქეთისგან გვიშველე და იმ ხალხმა თქვა, რას ლაპარაკო ხალხ, სლივ სპარსეთის წინააღმდეგ მოკავშირე ვიპოვეთო და ასე შემდეგ. ძალიან ხშირად წარსული არ გკარნახობს, იმიტომ რომ წარსულში საქართველო არ იყო დემოკრატიული და ევროპის შემადგენელი ნაწილი ქვეყანა. დღეს არის. აი დღეს რო არის, ხო, და ცუდი დემოკრატია, ცუდი ევროპა, მაგრამ ევროპა და არა აზია გადაწყვეტილება მიღებული, არჩევანი გაკეთებულია. არავინ არსად არ მიისწრაფის სხვაგან. ხო, ხო იცით ჩვენ ფეხბურთი როგორ გიყვარს, მაგრამ იმის ხათვით რომ მსოფლიო ჩემპიონატზე მოხვდეთ, ახლა თურქებთან თამაში შეგვიძლია ევროპელები არიან და სპარსელებთან და ავღანელებთან არ გვინდა, თო იქიდან იოლად მოხვდებოდით, მაგრამ ჩვენ უფრო დიდი ამოცანა გვაქვს ვიდრე ფეხბურთი ჩემპიონატზე მოხვდეთ. ჩვენ გვაქვს ეს წარმოდგენა აქ და ახლა რაც მოხდა. Წარსული ძალიან სერიოზულად, ასე ვთქვათ, შეცვალა იმ ფიქრმა, რომ ჩვენ ახლა გვყავს კარგი ახალგაზრდობა. ანუ ჩვენ გაგვიჩნდა ახალი იმედი. Არა ზოგადად, რომ ყველაფერი კარგად იქნება, საერთოდ, აი საერთოდ. Არა, უბრალოდ დავინახეთ ის ხალხი. აი ახლა როცა ჩვენი მოსამართლეები ცდილობენ, რომ რამენერად წაახდინონ ნიშნავეჭლება, რაც ამ ახალგაზრდებმა დატოვეს და ყველა კრიმინალად დავნაშავეთ, გამოაცხადოს და საერთოდ არაფერზე ნულით ნულოვანი მტკიცებულებებით იღებენ გადაწყვეტილებას, აი დღესაც იყო ასეთი. აი ეს აჩვენებს, რომ ხელისუფლება ცდილობს ჩვენს ახალგაზრდობას, ჩვენს იმედს, ჩირქი მოცხოს. საქართველოს ხელისუფლებამ, რომ გვაგზავნინა ევროპაში არ მინდა, საქართველოს 91%-მა უთხრა ჩვენ გვინდა. მაგათ არ უნდათ და გაგვანებონ თავი, ვისაც გვინდა, იმათი არის მომავალი. საქართველო აუცილებლად იქნება როგორც ნატოს წევრი, ისე ევროპის კავშირის წევრი. ამას უკვე ვერაფერი ვერ შეცვლის და საკმარისი არის, ესე იგი, იმდენად კარგად გვესმის ეს უკვე, რომ ჩვენ ამ ხრივ არა გვაქვს გზნობა, ასე ვთქვათ, საფრთხის. მაგრამ საფრთხის გზნობა გვაქვს, იმიტომ ხელისუფლებას ვერ ვენდობთ. შესაბამისად, ახლა ჩვენ სამუშაო გვაქვს. ეს ხელისუფლება საქართველოს ინტერესებს საფრთხეს უქმნის. ასეთი რამ ყოველთვის კი არ ხდებოდა. ზოგიერთ ხელისუფლება ავა თუ კარგად დასავლეთისკენ მიდიოდა.
Polos, e vorba de Matski, dacă mi-a zis că e naștit, turcești, canați, hadă, NATO scarab să-i dau ca cu Neptu. Dacă vei lăga ogna mașini, scoate-o, simt-o, are NATO și dam ca cu Neptu, si s-ar gauda, da, are cu ahla. Americul îți trusta, trusta, actul îți programa și vorba de zdrozda. Ia, da, minda gitra, tu e si cu RTT, ai istorie rușia, pasivs. RTT, vela zem, nici nu lova, nici o să-ți orete programa, imit-o, mașini, garda te hamohta. Snobiere bășii, ro America, ia tavis twiskiara, de seama, tagă, ce am odis, tavis, tavis in tanhevs, nu e ce ules, vara mi-a smoat maros. Se zelenește, se zelenește, general John Malhaș, alica șulia, mașin, ce am osul, Iskera, frangul sistema șitski, guaxeti banki, cagete buliseti, arabic, frangul teacitski. Ano, bevri ramari, siseti, romelis, șven, agvike tebia, magram ahla, gvidgas, ahali amocen. Ahla, ptirdeba, zustat, ah, ahla, ai am gardat, ehetski, ptirdeba, izmi moment, izdaci era, romelsat, ratom, hați, vervice, da, vervice. Martali, zandri, tahona, het, halhmat, qua, meti, ahal gazda, politicosi, mindau. Ano, Ragat snairat, ahalma taubam, unda daitskos, helshi ageba, chuen ramenairat, didi gada bareba, unda ahteboda, simitoro. Sașualo, tauba, aiis vin sahla parlamentie, e tauba chagvivarda, asta martel martele. E când erați parlamentarian, garet vin sa magasakista, e sin sararian, e setizliere, biro, gorci, șemdegi. Ahla do ahal gazdebi qvaus, romelis davat valiere, chven am bolo datvaliere baze ase tvat. Romelis ar sheepuen arapers, ar tsqals, ar tses, ar qvams, ar gaz, ar politsieles dar es ahal gazdebi, es sitamame, es imamatse. Gansakutrevit khelovnuri forme, khelovnebis formebi. Tsqaltan tamashi, tsetsqtan tam. Es iqo sqvaram. Es aseti rame ar qopila, imetoro Ese forme biro galibdeba, esi mas nishnavs, ro ukve zalian gamjdaria da es arari erti ori katsis sitamame. Kho nakhet, ro adamiani, romelis zalian magrat ikceva, chovlebrevi, mushaki ari, tsva choris ik sakhmtsipo datsesebulebashi musha, da bedniereba, sakhmtsipo datsesebulebashi, ro adamiani mushaobs, imeto ro chven su sva rames vart michveuli. Ro datsesebuleba knis datsesebulebis kats, chlovek futliari egre tsodebuli, tipaji iqo chamoqalibebuli mteli. Sfad dro movida. Ag da ahla, sakartvelo, bevrat upro zainteresova, vidre gushinda mashin. Sva aris. Sva kveqana qalibdeba, rats bednireba. Ari bevri kargi ketili nishani. Aset dros chnebian kholme განსაკუთრებით ნიჭიერი ადამიანები. Პატარა ბავშვი გამოჩნდება, აგერ გოგონა გამოგვიჩნდა ჭადრაკში დაიბრუნე ძველი დიდება. Ახლა ფეხბურთელებზე და კაცურ კაცებზე არც ვილაპარაკებ, იმიტომ მალე ისეთი სიხარული ელოდება ერთ იტალიურ ქალაქს და მთელ საქართველოს, რომ რა ვიცი ახლა. ძალიან ბევრი რამ არის კარგი, რომელიც აჩვენებს, რომ აქ და ახლა უკვე ხდება საინტერესო. ხო, ეხ გადავედით ნელ-ნელა სპორტზე და მაინტერესა სპორტზეც და ხელოვნებაზეც რო ვისაუბროთ, საინტერესო იყო პოლიტიკური ნაწილი გასაგებია, სოციალური ნაწილი გასაგებია. აი ხელოვნებაში რამდენად მნიშვნელოვანია წამი, იმიტომ რომ ეხ მაგალითად ჩვენ მეორე ბლოკში ვსაუბროთ ფოტოგრაფიაზე, ხო? Ფოტოგრაფიაში ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ამბავი არის წამის დაჭერა, რეალურად პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. წამის დაჭერა და იმ წამის მიღმა მერე რამდენი რამის დანახვა შეიძლება. Მე ვფიქრობ, რომ ხელოვნებაში ახლა რაც ხდება, განსაკუთრებით მე რაზეც შემიძლია ვილაპარაკო, უყოყმანოთ, ეს არის ჩვენი ლიტერატურული პროცესი. ლიტერატურაში ახლა ხდება დიდი ამბები. ჩვენ დავწერეთ დიდი წიგნი. Მე გულისხმობ ვარდის ტურნელს, რომელიც დაწერა ზაზა ბურჭულაძე. ეს არის ეპოქალური მნიშვნელობის ამბავი, უბრალოდ როცა მე ამაზე ლაპარაკობ, მწერლობა არის და მწერლები არიან და ყველა არ არის დარწმუნებული, რომ ერთი წიგნი უნდა შევაქოთ და პროცესი ისე დავინახოთ, მაგრამ ერთი წიგნი ბევრ რამეს ნიშნავს. როდესაც ასეთი წიგნი იწერება, რომელიც მე ყველა ევროპული მნიშვნელობის წიგნი დაიწერა ქართველი კაცისგან და ქართველმა კაცმა დაწერა, მართალია ბერლინში ზის, საქართველოში ცოტა ვერ შეუქმნეს სათანადო პირობები, მაგრამ ეს ის შემთხვევა არაა, ის არ გარბის, იმიტომ რომ ის წიგნი ისევ საქართველოზეა და ბერლინზეცაა, რა თქმა უნდა.
Cigni, romel maciți, inasar metuela, ucraini somi. Acarmut ginete, se gidari, cerloba, am deni ramis, cinoba, se uzlie, rogorunda, gwerzino, peuristui, tauzer, am să mi-o, o să dau trite bervali. Dar uce facera, cigni, se las, igulis, mi-e paru, ahlata, unde da iscos, mai da mai zbau, șuabis, jileta. Ai, mizan mi-a tot, ori scra aprils. Mets mă muhta, magra me, mă muhta electro, șocheri, ragața, ciohi, numele sa, ar bima, ori ca ar mă prive să aud ca hârtin magizgan. Magra me, fel și isi conda, magra me, sa aud amat ca is, specialul la conda, is, na džahat, ceul libare, bido, paușo, bida, ca să gotui, gogo ne bida, zane baigo. Rode sa Saharul, ma tvaro, isi nici ce nici vile biari, nu? Tit pati us sem de Saharul, scol, tu is magra, ara, isi nici ari, nu ce nici vile bi, isi nici, nu ce nici trebi. Im dres, ik ta mașin, șeit svala Saharul. Țin adres, nu ce agitare bine, ca muc it hua. Cuvela it o daro, ara, kina versat, vei da vahtev tavs. At, april, sucve, ara vis, arundoda, sau ce ta capșiș, și dacă la mițo daro, e cu un agarit nebun. Dres, literatura și rați hdeva. Procesi, rați mdineos. Imdenat, mnișmelovania, gonia, me, rom, dres, camocne, dobor, didi prozaicosebi, ise didi poetebi, ise didi targnelebi. Echla, heltam, absepti, targmani, agar da o sahele, targmani, da, nu se Eliot zia la parak, da, Eliot este targmani, arom undeba, haos, este o meligața, tit proces și e. Iubito, acvela pe stavi si druax. Aristofan este targmani, zdru, ari coltvis, iubito, kvega na, ce ne coltvis a saciloi, pa hrat smatan marte, comunistele sa saciloi nipnen, tavi si ambiție, vida, cvrili, cvrimani kurdobit. I se rogor sa saciloi, ce ne cartuli o cineva arecki not. Magram, ara marto ubatruki arian, da, ara marto sașiși, a ne sa saciloi nici. Rodesac, Angela parlamentului, etic ați ar moi poveba, umrale să vă știu, etic igni condesac, sau tragicul unde vom are oba. Da, mă cop de sami. Hoda, kveganas, au să am zis, argin țările, tres. Domensac, sacatulus, tauroba, țignire, vas, omiga mă uțhada. Tu ai hoicit, ce un condeț armate buli, trebi, germania și. Ramas, gahet, ca culze, teiațul lupian. Da, atcme mi-a roi, si cuz armate buli, da, tavis mocira, da, ragața. Shuri, Sheileba, Condes, Magram, Sheni literatura, tu sadmeți, armate bulia, da, Shen sculptura, ze, tu nu ca arsambu, se hlava, e gramene, e rad, gutana, hlos, nu am evident. Me pitro, pro, ara mart, e, itzke bahom, me, chuan poezit, ta prozit, itzke bahom, me. Vinda ro dramaturgia zic ca David de Dascova, magram literaturi tațe buni, swaganat stava, hogeune, talante bibade bahlak, velga. Da, cineva da, cineva. Dres, nahes surati. Spaleti da kvaratskhelia. Ogo tara kvaratskhelia uprosi. Aramis kvaratskhelia unsrosi. Ahla spaletebi unsrosebs dazde bavshi bavsh. Bavshtan ertad gadaigo surati, imito ro es misro esec momavali. Chven ahla vart amomavali momavlis, anu argi, etili momavlis kveqana. Ეს პირველად ჩნდება რამდენი ხანია ჩვენ გვინდა რომ ასე იყოს, მაგრამ არა არ ჩანდა გვირაბი იყო, მაგრამ გვირაბის ბოლოს სინათლე არ ჩანდა. ეხლა გამოჩნდა და სხვა ჩვენის ამ გამოკითხვამ რა აჩვენა, რომ როგორც უნდა დაასუსტო მაგალითად ნაციონალური მოძრაობა, ხო, აღა ბევრი ნაბიჯი გადაიდგა და დასასრულა. ხო, მაგრამ მაინც 14% აღმოაჩნდა, როცა ხელისუფლება საცოდავი 19% აქვს. Ანუ ამ თვალსაზრისით საერთო სახალხო შეცდომა 50 და 80% როა ვიღაცას აღარ არსებობს. ამ თვალსაზრისით ნემდელა მსგავსებით როგორ ქვეყნებს იცით, აი როგორცა ჰოლანდია და ეს არის ქვეყნები სადაც ერთი პარტია 100 და 15 და 150% არ იმარჯვებს და ხო ბატონ ლევან და ნაკლები ანუ მეტი კულტურა ნაკლები პროცენტები ბატონ ლევან აი ესეთი თეორია არსებობს და მე გარკვეულწილად ვეთანხმები აი საინტერესო ხო თქვენ რაც ახსენეთ რომ ბევრ სხვადასხვა სფეროში საქართველოში იქნება ეს ხელოვნება ლიტერატურა სპორტი პოლიტიკური პროცესებიც იგივე ბევრ სხვადასხვა სფეროში ახალი თაობა მოდის რომელიც შეიძლება რაღაცა მსოფლიო
მნიშვნელობის იყოს თავის სფეროში, ხო? აი თეორია არის ესეთი, რომ რთული დროები, რთული ეპოქა წარმოშობს ეგეთ ადამიანებს და მაგასთან გვაქვს თუ არა საქმე, ხო, იმიტომ რომ კარგი შესაბამისად კარგი დრო როცა არის და ყველაფერი დალხენილია, სუსტება ადამიანი და ისინი წარმოშობენ მერე სუსტ ადამიანებს, რომელიც ქმნიან რთულ დროს და რთული დრო მერე ქმნის ისე ციკლებით არის ასეთი და თუ გვაქვს ახლა მაგასთან საქმე და ეს ახალი თაობა რომელიც მოდის და წარმატებული არის იმ განვლილი სიტყვაზე 30 წლის განმავლობაში ქვეყნიდან წარმოშობილი ხო არ არის. იცით, ეს თაობა დაიბადა თავისუფალ ქვეყანაში. ამას იმხელა მნიშვნელობა აღმოაჩნდა, რომელსაც ჩვენ ვერ წარმოვიდგენთ. ანუ ეს არ არის მარტო მეტაფორული მნიშვნელობა, რომ აი დაიბადებით რა მნიშვნელობა. როგორც თუ რა მნიშვნელობა, საბჭოთა კავშირში რომ იბადები, დედა, მამა, ბებია, ბაბუა ყველა იყვება, რომ წესიერად უნდა მოიქცე, იმიტომ საშიშია. Шиши არის დამერგილი დაბადებიდან მეუბნება ის არქნა ეს არქნა იქ არ თქვა ასე არის ლაპარაკო ეს სიტყვა არის ხმარო წარმოიდგინეთ ახალგაზრდა თაობა რომელსაც мама და დედა არ დაზეზე არ ეუბნება შვილოს აშიშია და რაღაცა ნაკლებად უსმენს საერთოდ გაჯეჩია თავი ჩარგული და რა მოხდა იცით წინა თაობა გაჯეტებმა დათიშა ასე ვთქვათ ახალმა თაობა, ახალ თაობა, რომ ასე რო ეჭირა ტელეფონი და გვერდის ოკაცი იყო და იმასაც ტელეფონი რო ეჭირა, იქ ეხედავდა. ახალმა თაობამ რაღაც მომენტში ეს ტელეფონი გადააბრუნა და ერთმანეთს შეხედა. იქ გამოსვლა და მასობრივ დემონსტრაციაში მონაწილეობა და მონაწილეობა ვაშკაცურად ნიშანი არის იმისა, რომ ჩვენ ერთმანეთი დავინახე თაობის დონეზე. იქ რა თქმა უნდა ასაკოვანი ხალხი ყოველთვის იქნება. მე უნდა გითხრათ, რომ მე უკვე 9 აპრილს ასაკოვანი ვიყავი, ანუ მიყავდათ სვითარება ჩემზე გაცილებით ახალგაზრდა მაშინაც კი. ანუ ჩვენ ყველაფერს ნანახი თაობა ვართ, მოიხსენება, რა ჩემი თაობა, მაგრამ ყველაფერი რო ნახა, საბჭოთა კავშირი ნახა, მე ლამი სტალინს მოვეწარი, მართალია ის გარდაიცვალა და მე დაიბადე, ერთ წელს ხდება ეს ამბავი, მაგრამ მე ჩანასახის სახით ვარსებობდი სტალინის სამცოცხალი და საერთოდ ის ეპოქა ერთხის ინერციით გრძელდებოდა. ძალიან კარგად მახსოვს 18 წლის 14 აპრილი რომ მოდიოდა წინა ღამით ერთი გამოცდილი კაცი მომიდა და თქვა რომ არქნათ არიცით ესენი ვინ არიან. მერე ჩვენი თაობა აფრთხილებს და ვიღაცას რომ არქნათ არიცით ესენი ვინ არიან. და მოვიდა ახალი თაობა, რომელმაც ქნა და აღარ იცის რა მოხდა, იცის ისტორია ის, მაგრამ სხვანაირად ხდება ახლა ვითარება. ცოტა მეტი იმედი გვაქვს რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი სამუშაო გვაქვს, აქ და ახლა არის ჩვენთვისაც. ანუ ეს ახალგაზრდები შექმნიან იმ მომენტუმს, რომელზეც საუბრობთ რეალურად და ამ მომენტუმების ერთობლიობით გავალთ საბოლოო. ერთი რამე მახსენდება, სულ კინოთეატრ კომკავშირელში რო შევდიოდი ქალაქ ბათუმში, ხდებოდა ნიკიტა ხრუშოვი დიდი და ხატული და წარწერა თქვენი თაობა იცხოვრებს კომუნიზმში და მე მიხაროდა რომ ჩემი თაობა იცოდა და რა იყო ჩემთვის კომუნიზმი, ფანქარი და ეს რა ქვია რეული იქნებოდა უფასო, აი ამას ხედავდი. აი ეს თაობა, მე არ მინდა ახლა ხრუშოვის როლი შევასრულო, მაგრამ ეს თაობა უკვე ცხოვრობს ევროპაში. ანუ ისინი კი არ მათ არ მოუწევთ მტკიცება, რომ ევროპა ჩვენ მივახციეთ რას. აი დიდ მიღწევას გეტყვით. გერმანიის კანცლერ, მაინდამაინც გერმანიის კანცლერი, რომელიც გერმანია ის ქვეყანა, რომელიც ჩვენ არ შეგვიშვა ნატოში, ანგელა მერკელის მეთაურობით და საფრანგეთის სამარცხვინოდ ამბობდა მე როგორც გერმანია. ანეკდოტური ვითარება იყო, რაც მართალი მართალია, და ცუდი ამბავი იყო, ასე მოხდა. ახლა უკვე ამას ვერაფერს ვერ ვშევ. გერმანიის ამჟამინდელმა კანცლერმა თქვა, ესო ამბებიო, სულ სხვა რაღაცას ვლაპარაკობ. ეს ამბებიო, მთელი ევროპის ამბავია, პორტუგალიიდან საქართველომდე. ჩვენ ამისთვისაც მადლობელი ვართ, რომ ჩვენ დასამტკიცებელი აღარა გვაქვს. სარკოზიმ რო გითხარ რუკას და დაახედეთ რუკას და აღმოაჩინეთ რომ ევროპაში ვართ. აგერ გერმანელმა შოლმა გითხა საქართველომდე. ხო შეიძლება იმასაც გაეგზელებინა მეზობელი ქვეყანას დაესახელებინა და ზოგიერთ ყაზახეთიც კი ეჩვენება რომ ევროპაში იქნება და არა გამორიცხული თუ იქ დემოკრატია გამოიმარჯვებს ასეც კი მოხდეს. თქვათ გეოგრაფიაზე დამოკიდებული არ ვიქნებით, მაგრამ საქართველოს ევროპელობა რუსთაველის არგუმენტი აღარ გჭირდება უკვე. უკვე იციან, რომ ჩვენ ვართ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანა. შეიძლება ჩვენ არ ვართ ყველაზე უკეთესი ევროპა, მაგრამ ჩვენ არც საუკეთესო აზია არ ვიქნებოდით სხვა შორის.
იქაც წესები სხვა არის. Მაგრამ ჩვენ ევროპელი ხალხი ვართ. Და ეს უკვე არ არის დასამტკიცებელი. Ამ თაობას ეს ჩაბარდა. Მათ უკვე იციან. Და მათ იციან ფორმები, რომელიც ძალიან ევროპულია. Სხვათა შორის, ამას ყველაფერს გადამდები ძალა აქვს. Ჩვენ თუ ვივარგეთ, მერე შეიძლება აგერ მეზობელ ირანსაც კიდევ ხმაროთ, რომელიც სულ სხვა კულტურა არის, მაგრამ გასაპროტესტებელი და კარგი ახალგაზრდა იმართება. ყველაზე ახალგაზრდა ერია პლანეტაზე. მე ბოლოსკენ მივდივართ და რაღაცა შეჯამებასთანაც წავიდეთ შეჯამებისკენ და მინდა რომ აი ბატონ ლევანსაც და სანდრო შენს კითხო ესეთი რაღაცა. უკვე მოკლედ რომ უპასუხოთ. ეს შენ აქ ახლა რაღაცა ჩემთვის არის მაინც რაღაცა მდგომარეობა. აი განსაკუთრებით ასოცირდება ხელოვნებაში, როდესაც შენ რაღაცას უყურებ და ხვდები აი ახლა აქ და რაღაცას განიცდი და ხვდები რომ არსებობ, ხვდები რომ არსებობ. აი ბოლოს ბატონ ლევან, როდის იგრძენით ეს? რის ნახვის დროს ან რის საკითხვის დროს და სანდრო მე შენც მაინტერესებს. მე მომენტი, აი მომენტუმი რომელიც უდგას მთელს მსოფლიოს. ვიგრძენი მაშინ, როდესაც უკრაინელებმა პირველი კონტრიერიში განახორციელეს და გაიმარჯვეს პატარა, მაგრამ ისტორიული თვალსაზრისით, აი კოლოსალური გამარჯვება. ეს მომენტი დგება ახლა, რამდენიმე დღე დარჩა შემდეგ ეტაპამდე, როცა დაიწყება ძალიან სერიოზულად. ჩვენ ვიგრძნობთ რა გადაეცა უკრაინას და ჩვენ დავინახავთ საქმეში ყველაფერს. იცით, რუსეთის შეფერხება და რუსეთის წაქცევა არის ჩვენი მომენტუმი. ჩვენი დღევანდელი ცხოვრების მთავარი ნიშანი. აი ის კი არა ამერიკაში პრეზიდენტი ადრე იძინებს თუ გვიან იღვიძებს. აი ის კი არა ევროპაში რა ხდება. არა, ახლა ყველაფრის მომენტი წდება იქ. ბახმუტი არის წერტილი. უკრაინა არის წერტილი და რუსეთი არის წერტილი. რუსეთის წაქცევა ეს არის საბჭოთა კავშირის ბოლომდე ჩამოშლა. იმიტომ ეს ბოლომდე ჩამოშლილია და იმპერია არასოდეს არ ინგრევა ერთი დარტყმით. ჯერ შემოეცლება როგორც რომის იმპერიას ინგლისი და ეს რომ შემოეცალა ასე თქვა და ჩრდილოეთ აფრიკაზე კონტროლი დაკარგეს. მე ეს და მე პატარა ხალხი დღეს მაშინდელი უკრაინელები შეუვარდნენ პირდაპირ კრემლში, ნუ რომში. მე ფიქრობ, რომ ჩვენ ამის მომსწრები ვქნები, ჩვენ დიდი ეპოქისმა, ჩვენ მოესწარით უდიდეს გეოპოლიტიკურ კატასტროფას, საბჭოთა კავშირის ნგრევას. ხალხმა ათასობით წელი ცოცხლა ხალხმა და ეგეთ რამეს არ შესწრებია და ჩვენ კიდევ უფრო დიდს შევესწრებთ. ბევრი საინტერესო მომენტუმია ვაქცინის. მე მოკლედ ვიტყვი, ბოლოს ესეთი რაღაცა აღტაცების მომენტი, რაც ახლა შენ აღწერე, მაიკ მქონდა აქციაზე, როდესაც პირულად დაარბიეს ხალხი, აი ბოლოს მარტის აქციებს გულისხმობ და ხალხი ხელახლა შეიკრიბა და გააგრძელა პროტესტი და მაშინ ვიგრძენი რომ მთელი ამ წლების განმავლობაში რაც ვიარეთ ამ აქციებზე და ეს რაღაც ფრუსტრაცია რაც არსებობდა სახლში მივდიოდით, ერთი ანათ გამიქარწყლდა და მივხვდით რომ რაღაცა შეგვიძლია რაღაცა შევცვალოთ მართლა და ისევ შეიკრება ხალხი იმის გარშემო, იმ იდეის გარშემო, რაც ცოტა ხნის წინ კლუბებითაც დადასტურდა და რეკორდულ ნიშნულზე არის ევროპაში და ნატოში გაწევრიანების სურვილი ადამიანების მიერ. მოკლედ ყველა მომენტი მაინც უკეთესი ცხოვრების უკეთეს ცხოვრებასთან ვიგრძენი რაღაც გაკეთება შეგვიძლია და მაგიტომ მაშინ ვიგრძენი ის რაც შენ აღწერე. დიდი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ. ძალიან საინტერესო გამოვიდა. ძალიან საინტერესო და მე მინდა რომ ყველას იმედიანად დავასრულეთ რას თავარი, იმიტომ რომ აი რაც ბატონმა ლევანმა აღწერა რომ ეს ახალგაზრდები რომლებიც ყველა სხვადასხვა სფეროში განებივრებული ვართ ამ ბოლო წლების განმავლობაში და ძალიან წარმატებულები არიან მსოფლიოს მასშტაბით, მე ჩემი აზრი არის ის რომ ზუსტად ეს ახალგაზრდები შექმნიან იმ მომენტუმს, იმ გაივლიან ამ რთულ პერიოდს და მართლა როდესაც რაღაცა გვექნება გასაკეთებელი აი ამ მომენტუმით რომელიც წარმატების ერთობლიობა არის ამ ახალგაზრდების გავალთ ფონს და მივალთ იქ სადაც tell ers ese ძალიან გულ. ხო, უნდა ვიარსებოთ ამ სივრცეში ჩვენ ახლა აქ და დავიჭიროთ ყველა საუკეთესო მომენტი და მომენტუმი ჩვენი ქვეყნის მომავლის. ხოლო ჩვენ შეგვიძლია ცვლილებების მოტანა აქ და ახლა.